გამარჯობა. ვართ მუშტაედში, ბავშვების გასართობ ცენტრში. მოგესალმებით მეგობრებო. ჩვენ ვართ ჰანგრიმენები და გადავწყვიტეთ რომ ვეცვიოთ Street Food Festival-ს, რომელიც ტარდება მუშტაედის ბაღში. ატარებს თბილისში, ხო? არის პატარ-პატარა ცეხები მოთავსებული სიკვების ობიექტების, სადაც თითოეული ცეხი, ჯიხური ცეხი ამუშავებს თითოეულ საკვებს. მე დავამატებ და შევასწორებდი, რომ ამ შემთხვევაში კვების ობიექტების ნაცვლად თვითონ ზარეულები დაგვიწყებია. ნამდვილად. და თავიანთ საუკეთესო კერძს შემოგთავაზებთ. ჩვენ ახლა ვაპირებთ რომ დაახლოებით 6-7 ამ ზარეულთან მივიდეთ, გავსიჯოთ მათი კერძები, შევაფასოთ და გაგიზიაროთ რამდენად პროფესიონალურად აკეთებენ ისინი და რამდენად გემრიელად. თორნიკე გეტყვა რამე? დავაკვირდები ფასებს. თუ რამდენად შეესაბამება ფასების ექსპერტი თორნიკე ყველაფერს მონიტორინგს ჩაუტარებს და დავაგენ. დავშვებით ახლა 4-4-2-1-1-3-3 3-1 დავიყოფით 3-1-ად. თვითონ ხوار მივიდეთ. თვითონ მივიდეთ მართლა. ხო, ყველაფერი გავხსნით. კაი. ავით. ბურგერი მინდა. რიგი არის ძალიან დიდი. ნახე. ამ ხელა რიგში ხარ მინდა შია და გადავალ სხვა. ქათმის ტაკოვით, ხო? კაი, ქათმის ტაკოს გავსინჯავ, არ მაქვს გასინჯო. გამარჯობა მარტო. გამარჯობა. რას გვითავაზებ დღეს? ტაკოვით. აი, ქათმის ხო? აი, ერთი ქათმის ტაკო მინდა მაშინ გავსინჯო. ინტერესმა 57 ვარ. ეს გულზე უნდა მიიკრა, თორე არ შეგიშვი. თვალისთვის იდეალურია და ნახოთ პირის ღრუს როგორ ასეამებს. მე დავუარე ყველაფერს და ვიცი სადაც მივიდე. წამო. დანა კალბატონი ია ზაგანია როგორ ახლა ვიცი თოჯიან დააბიჭდე გაგზა გავიკეთო ერთი ცალი თქვენი დღის კერძი აქ ყოფილა 5-7 კაი მანამდე რაღაცებს ვილაპარაკეთ მოკლედ დღეს ია წარმოადგენს ერთ კერძს ხო სწორად რომელიც შედგება აი ამ ინგრედიენტებისგან და რაღაცა ძალიან გემრიელად გამოიყურებოდა და სულმა მომიყვანა სხვათა შორის რა თორე ია სენდვიჩები უკვე აი აქ არის იმდენჭა მექსიკაში ვარ მეგობრებო. მადლობა. ანუ ზოგადად მე ესეთი რაღაცები ძალიან მომწონს. მოდი დავაგემოვნოთ და მე გიამბობთ რეკომენდაციას გავუწევთ თუ არ გავუწევთ. 7 ლარი ის რა. ფასი ძალიან კაი ფასია, ეხლა ვერაფერს იტყვი. просто ეს როგორ შევკრა არ ვიცი. ხათმის ხორცი მომეწონა ძალიან რა, შეზავება სუნელებში და ყველაფერში ძალიან გემრიელი იყო. აი ზევიდან არ ვიცი ზუსტად რა არის, რაღაც ლობიოს გემოდაკრავს და ცალკე აღებული კაია, ერთად მაინც მომეწონა რა, ეხლა არ მოვიტყუები და თლიანობაში მომეწონა რა. კარგი ტაკუნები იყო მართლაც, ვერაფერს იტყვი და რეკომენდაციას ვუწევ კი. კაი რა კარგად გამოიყურება. მე ხო ჩაწერილი ვიყავი თავიდან, ხო გაგვადი. მე ხო ჩამატანავარით, მე რო შევედიო, ამოხვედი. აროჩე, ახლობლობა არის, მაინც მე 14 ჩამსვა რა. აბი. ამ ბურგერი ვჭამოთ რა. ჩვენ უნდა ვჭამოთ გაგას და მასტერის ბურგერი. ეხა ხანს გაჩნდა ქალაქში. გაგას და მასტერი. მასტერი ხო იცი? ჩემი პრემანები. Reshi sami simghera es უკვე norma dueti ჩავწეროთ რა ეს უკვე თხონა რեպით აზრის დაფიქსირება ეს უკვე ფორმა მათ არის ქალაქში საუკეთესო ბურგერები გამოჩნდნენ რა ამდენად მართალია იგი ხო აუ ბაზარია რა გავსინჯა თავა გემონების საკითხია სიმართლე გითხრა 9 ბურგერი მქონდა და აბსოლუტურად 9 ბურგერი იყო განსხვავებული ერთმანეთისგან ყურები საიდან და რომელი მარკეტიდან იდებს ყურებს ანუ სხვა ბევრი ბურგერი მარკეტიდან იდებს და მაინტერესებს ამ კურსზე მუშაობდი დაახლოებით 6 წელი. ამ პროცესზე. იცი რა არის? აქ იმდენ ყურადღებას კიდევ ვერ ვაქცევ, ეხლა რა ვაკეთებ.
ჩვენ რომ მოხდა რესტორანში, როცა გასინჯე და მივხვდები შენს რომ უბრალოდ პური არ არის რა. ეხლა მომატებ კეტო გარიგია. კეტო ბურგერებს ამატებ? კი, როგორ არა. ანუ ნახშირწყლები არ იქნება. ნახშირწყლები არ იქნება საერთოდ. კრავდიო. შტონივუდი. ველოდები გაგას ბურგერებს. დავჩე. ეხა იმის გარე. გამამად მოიდი. რაღაც ბიჭებმა რაღაცები აირჩიეს მოკლედ. მაინც ბოლო მიწევს არჩევა რა, იმიტომ რომ ეხა რაღაცებს აგომოვნებენ პროცესში და მე ვფიქრობ უფრო განსხვავებულ და აზიურისკენ წავიდე რა. ესე ცოტა ბანალურად ჯიგრულ და მე აზიურებს ვეწვევი და რაღაც ახალ გემოს გავიგებ, თორე ეს ხო ვიცით ყველაფერი დიაში რაც არის ხო ჩვენ ისე ხანგრევენები ვართ, ყველაფერი გასიჯული გვაქვს. წავედი და შემდეგი და აზიური ვნახო ძალიან საინტერესო. ისე ეს პროფილი უკეთესია. Hi, Java. How are you? I'm fine. It's chicken or Yeah, and chicken ball and chicken yakitori. oh, this is so one of them is vegan? Yeah? Vegan. Vegan, this one, okay. Vegan meatball. It's with beef? No. Vegan soya meat. Okay. Yeah. 요하이 하가주비 잉그라가다 하자. ეხა იქით იგი არის. აი გადაღება რას ვთაშვება რა. Короче, გიო. ესეთი ჩელენჯი მოვიფიქრეთ რა. მე და ბაბი ვეჯიბრებით, ვინ უფრო სწრაფად შეჭამს. ოღონდ აღარ ფარაუნა ოღონდ მომწონს. 10 წამს 10 წავიწვლი და მე დავიწყებ მეჭამას. წაგებული 10 აჯიმანიას გააკეთებს. დაიწყე ბაბი და 10-მდე დავიწყე. 1 2 3 1 2 3 4 8 9 ნახევარი. კაი 10 დავიწყე რა. აი ეხლა სწრაფად როგორ მოვჭამ. ნამბერი ხორცია და ბაბის უკვე დავეწე მეგონა. გემრიელია, ხო? ეს შავი გემრიელია? ძალიან დაგახმარო. ხო? დიახ, როცა გემრიელია, ხანდახან სარეკლამო გემრიელია ხოლმე, მაგრამ ეხლა იმენა გემრიელია. აი მართლა გაგერა. ბაბიმ წააგო რა. არ მარტივად. ორი უკმი. ახლა ნარო ჩერკო. მე როცეგინე ჩაგაბარე. აი. და ჩაგაბარე. რა თქმა უნდა, კაკო არასდროს არ აგებს. Yes. გავსინჯავთ როგორც ქათამს, ესე ვეგანურ ვარიანტს. ნახოთ რა აქვთ ეგეთი საინტერესო და ეს არის ტოფუ, ქვია ერთ-ერთი და მეორეს chicken, უბრალოდ chicken-ი. Let's try. მოდი პირველი დავიწყოთ ქათმით. ძალიან მაინტერესებს როგორი ქათამია. აბა ძალიან მიყვარს ახალი გემოების გასიჯვა ყოველთვის და ეგ შემთხვევაა. რა კარგად ჩაიდო პირში რა? შეიძლება ის რომელიმე იაპონელს მოწონს რა. მაგრამ ამის გასაჯვა აღარ მინდა უკვე რაღაც ყველებს გავს, მაგრამ ბიჭო რაღაცა ვერ ვკაი. ჯერჯერო ამასაც უნახავ ხა და გეტყვი. აი ია რა როგორიც არის მართლა ის იმას ვიტყვი ცოტა დიდი ბოდიში არა აბა თქვენ იცით კარგად ეს რა უკვე ჩავჭყით და ეს ძირფასი კვერცხი მენონება ნახე ვაიმე
განგმელი იგი. კორეული სენდვიჩი ია ზაგანიას ქმნილება. ძალიან განსხვავებულია და არ მეგონა ეს გემრიელი თუ იქნებოდა. ყველა წვეთი მენანება რომელიც აქედან გამოიყოფა და ძირს ვარდება. ოდნავ მინუსი თქვა. მიწის ტყით ოდნავ კიდევ უფრო დაუშვენდი რა. ცოტა შემაშინა. ძალიან გემრიელი. დადასტურებულია. აი გამარჯობა. ცოტა ხმამაღლავი. გამარჯობა. ესე კარგია, ისმის ჩემი ხმა. ყველას გესმით? აი მოკლედ რა გაქვს ეხლა რა? კი, მოკლედ ძმასუნი არის კეთო ბექაურის ბრენდი. ჩემი მეგობრის და ყოფილი ესე ვთქვათ მეტოქის მასტერ შეფზე. ჩვენი მენიუ არის გუშინდელი დღევანდელი არის ვაფლი დაზინწილი ხორის ხორცი. დაზინწილი ხორის ხორცი, ანანასის და ჯინჯერის ჩატნით, ესეთი соусებრივი თამაშები, გემოს წოწიალი. გემოს წოწიალი, კი. მეორე ვერსია არის შექმაზული ბულგარული ციცაკა. მესამე არის ქართული სალათი ანაკოჭავად რეცეპტით, იმერული აჯიკი. და გუდის ვარიანტი. და კომბუჩა. ეს არის ფერმენტირებული ჩაის პროდუქტი არის. ერთი კვირა დაყენებული ჩაი განიცდის ფერმენტაციას, ანუ დუღილის პროცესს. რაღაც კაი ადგილას რომელშიც შაქარი გარდაიქმნება ნახშიროჟანგად, ან ეთანოლად. მაგრამ შინაარსში თეორიაში ეთანოლი არ ხდება და გვაქვს ნახშიროჟანგი. კაი, მოკლედ პანაკოტას და ვაფლი და მე პანაკოტა ვთქვი და შედმი ვაფლი. კაი ვიცი არა წოდი ბიჭა. ისეთი სახელები ქვია რომ გაიხარე გიო. ეს არის იმერული სალათი ანაკოჭავასგან. ეს არის პანაკოტა. შენ გინდა და პანაკოტა? პანაკოტა ხო? კი, აუცილებლად. გინდა კიდე და Right? საკმაოდ თესლია, მეგობრებო. ნახოთ, კიტრი პომიდორი. ლების რეცეპტით ასევე, ხო? თუ არა. კიტრი პომიდორი. არაფერი ჯობს სალათის მერ პანაკოტას მიყოლებას. კეთოს ბებიას მივესალმები და მოვიკითხავ დიდი სიყვარულით ნამდვილად. რავი, კიტრი პომიდორია რა, გასაკუთრებული არა. ეს არის კომბუჩა ბალი. ბლის კომბუჩა. მოუტრობა შესახ. მე ჩემი და მეცი ბიჭო. აი ქუთაისელი ჩაერთო ეგრევე. მოვე ვიდეო. მამბუჩა. ბლია. მამბუჩა. ერთდროულად მინდა 10 ემოცია, მართლა. აი ეგ არის ზუსტად. აი ყველა ემოცია ერთდროულად არის. რა, რამდენი რაღაცა ხდება შეიძლება. ვერ გაიგებ რა არის. 10 ემოცია მივიგეთ ავტომატურად. ოპერატორს გასინჯე ეს. ოკეი, და ძალიან მოეწონა შოქში ხა ეს. აი უბრალოდ ოპერატორი შოქში ხა ვერ გაიგებს. არა ჭუს ოპერატორი. კი, როგორ არა. უწევს ხოლმე. არა ჭუს, აი. სადაგან უწევს ხოლმე. მე ვარემ ჩაუპაჭო. ავტოვაზი ოპერატორის. ხო და ის კიდე რაღაცა ვაფლს ველოდებით. ეხლა მაგასაც ამ ბალს მივაყოლებ. ვაფლი არის ძალიან პოპულარული გუშინ და დღეს და ხო, ანუ აქ მოდი გაკეთოთ. შენი პორცია უკვე გავუკიდე, სანამ ლაპარაკობდი გავუკიდე. გუშინ წინას ვამზადებდი ამ ხორცს. ღორის კისერი ვიყიდე, ძალიან კარგი, ეს საუნდაგო ხალხია. სადიკია ღორის კისერი. სახის თიშული. ხვიჩა ქვია, კარგი მახორცია. ჩვენ სადაჭერი ჩვენ ოპერატორსაც ხვიჩა. კარგი. ეს არის. ეს არ გავს ხვიჩას აშკარად. ღორის კანჭას ხედე. თქვენ ხართ იუტუბერები, მაგრამ მე არ ვიცოდი რომ საქართველოს სერცარიან იუტუბერები. არხიც არ აქვს გამოწეილი. ხო და ეხლა გამოიწევს რა. Hungry man. შერი კაცები, მაგრამ ნახე აღვე. წარბების გადაყარსვა შეიძლება. შო, ეგაა იქ დათვარ. სექტაში ვარ. რაც გამოწერილი წაშალე და მარტო Hungry Man-ი გამოიწერეთ. არ გადაუხდიათ საერთოდ ჩემთვის. დაუჯერეთ. მარტო. ჩემი გჯერა? გობა. წამოიქით გავიდეთ და იქით გავსიჯოთ? მუსიკას მოშორდა. ცოტა პატარა პორცია, მაგრამ გავიყობს რა, იმიტომ რომ რაღაცები ჭამეთ და იმდენად არ გშია. იმდენად კი არა, საერთოდ არ გშია. აი რა. ძალიან კაია, დედამომი. ხალხი.
კაირია. ძალიან კაია. ღორია ოფიციალური. ვარ. ოფიციალური. ოჯახ დემო. დემო არა. ვინც ხარ, ძალიან კაია. წამო გადავიღოთ რა. ისევ ჩვენ რაიმე მექსიკური ხო არ აგვეღო. ლამაფუდა. ეხლა ჩვენ სამი კაცი მივდივართ, უნდა დავლიოთ და უნდა ვჭამოთ რა. სამი მენა მამაკაცი ვართ. მე ვინ ვარ? მე და ეს. შენ? მე და დაჩუნია. აკა What menu we have? Falafel only? We have falafel, Yeah. we have Middle Eastern beef, Middle Eastern beef with wrap. Two of this. Two this. Okay. without tomatoes and if you use onions also. Before you cook, let's start from drinking. Oh yeah. Yeah. Meister, only 3 shot for anyway. Cheers. Two Lama street food and two hungry men. Yeah. Thank you. Thank you guys. That's the gas. მოიწონა. გაუში კბილე. He's Khan's best street food restaurant owner, chef in Tbilisi. Cheers, Lama man. street food. Abash is the street. And same, best YouTuber in Georgia. გინდა? ჩემი ფავორიტი კერძია. მივადექით კარგი. ეს მე ძალიან მევასე. Rap-ში გახვეული ხორცი უკვე კაია რა. ხო ნახოთ რა. Cheers. ეს 11-ია. ანკაი. ანალოგები. ამ კაცმა იცის თავის საქმე რა. არეში ნაქვია ბა. კანი. კანი? კანი. ოლივერ კანი. 2A. ასორი. ვა. ეს იაწამებდნენ გერმანელები თავის ტყვეებს. თავზე ეცემოდა ყოველი წვეთი და მთელი დღის განმავლობაში ესე ყავდათ. ოჩახ, კან. ოჩახ. ხანგრი მეს გაუმარჯოს, ხანგრი მეს. Cheers, baby. მე არ ვსვამ საჭესთან ვარ. სარიშვილს მოვიკითხო. იუგი სარიშვილი. გამახსენდა რომ საჭესთან მეც ვარ. ნაჭმები, ნასმები. გამზღრები, მატღრები. ვალები, ნაგლები, მაგრები. დასრულდა თბილისი Taste Food Festival-ი. ჩვენთან ერთად, ანგრიმენთან. იყო საინტერესო, იყო უინტერესო, იყო მრავალფეროვანი, იყო მცირეფეროვანი. ერთფეროვანი. გემრიელი იყო, გემური. მოკლედ დასრულდა და შემდეგ აი ვიდეო გამოვა მოგეწონებათ. მშვიდობებით. მადლობა ყველას. აბა ჰე. გამოიწერეთ არხი არ დაგავიწყეთ. ნიკა Instagram. ძალიან გთხოვთ, გამოგვიწერეთ. ერთი წუთი რა. მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ ჩვენი Instagram-ის გამოწერა, იმიტომ რომ რატომ? იქნება გათამაშებები, იქნება ძალიან ბევრი საჩუქრები, ამბები, ყველაფერი იქნება. ჩვენი Instagram-ი ცალკე პლატფორმაა, გამოიწერეთ აუცილებლად არ დაგავიწყდეთ. არ დაგავიწყდეთ, მეგობრებო. ამის დედაც მეგობარო.